Kulturis ministri Tetrizqaros municipalitetis sopel tbishi Algetis bazilikis mdgomarobas gaetson teatsulukiani monumentis avtorebs Mokhandake Giagiaparidzese da arkitektor Vakhtang Davitayas shekhveda da madgan moismina problemebisa da saqirobebis shesakheb shekhvedras estrebodnen kvemo kharchis sakhamtsipo rtsmonebulisa da Tetrizqaros municipalitetis meris moadgileebi aseve municipaluri khelisuplebis sva tsarmomadgileebi mkharebma isaubres Algetis bazilikis problemebis gadaqris gzebze gansakutrebit ki misi erti natsilis mdgradobis shesakheb gadatsda rom dauqonebleb daiqeba zeglis gamokrebistvis saqiro სამუშაოები ამ ეტაპზე მონუმენტს ჭირდება ხარაჩოების მოწყობა მისასვლელი გზის გაწმენდა და კვასპეკის გამაგრება რის შემდეგაც უკვე შესაძლებელი იქნება მასზე 1990-იან წლებში მოპარული კომპოზიციების აღდგენა და მონტაჟება. დღეიდანვე ვითანამშრომლებთ მჭიდროდ იმისათვის რომ შესაბამის მოუწყებებმა იქნება ეს მუნიციპალური თუ ცენტრალური ხელისუფლებიდან უკვე სწრაფ რეჟიმში გადავდგათ ნაბიჯები იმისთვის რომ პირველ რიგში მემორიალის მდგრადობის პრობლემა აღმოიფხვრას და შემდეგ პრობლემურ პერიოდში 1990-იან წლებში ამ მემორიალიდან გამქრალი ქანდაკებებით დაუბრუნდეს თავის ადგილს. პირველი და ყველაზე მთავარი პრობლემა ეს არის ხარაჩოები მისი შექმნა რომელიღაც ორგანიზაციამ უნდა გაიმარჯვოს და იმან უნდა ქნას მოაგვაროს აი აქ დასუფთავება, აი ამ ბუჩქნარის და ჯაგნარის მოშორება და უპირველეს ყოვლისა უნდა გაამაგროს კვარცხლბეკი. ალგეთის ბაზილიკა გაიხსნა 1983 წელს. მშენებლობა 15 წელიწად მიმდინარეობდა. ის ეძღვნება ალგეთის წყალსაცავის სისტემის კასტასთან არის დაკავშირებული და მისადმი მიძღვნილი. ერთი კომპოზიცია იყო ხარის თავი ორნამენტირებული და უაღრესად საინტერესო დეტალებით აღსავსე და მეორე იყო სიცოცხლის ხე.